გაიგზავნებით. პრეზიდენტი მედიის დაცვის გარანტიებზე. არ უნდა გქონდეს გაუგებარი მიზეზი დახურული რეიტინგული ток-შოუები. ვერავდა პასუხის გაგებას რაღაცა გადაცემის დახურვაზე, რაღაცა კერძო არხზე. და უმრავლესობა მედიისა და ხელისუფლების ურთიერთობაზე. არასოდეთ პოლიტიკური ზეგავლენის ეჭვებიც კი. ხელისუფლების გავლენის ქვეშ არც ერთი არხი, არც ერთი მედია საშუალება არ უნდა მოექცეს. ასეთ ადგილი არ აქვს. ხალუზენაესი სასამართლო რუსთავი ორის საჩივარს განიხილავს ხარეების გარეშე. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი კი თანამდებობიდან მიდის. გიორგი ბარათაშვილი ხვალ მაუწყებლის ბორდში ხვდება. ვინ იქნებიან თავმჯდომარეობის კანდიდატები? ანუ თქვენ მიიღებთ მონაწილეობას არჩევნებში? და როგორი იქნება პოსტ საარჩევნო ტელეჟურნალისტიკა? დღეს გადაცემაში შეკითხვის დრო. საღამშვიდობისა, ეთერშია შეკითხვის დრო, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. პრეზიდენტი პარლამენტის ხდომაზე მედიის დაცვის გარანტიებზე საუბრობდა. მანამდე მან კონკრეტიკის გარეშე ისაუბრა ტენდენციებზე, დახურულ გადაცემებზე, თვალთვალზე და გათავისუფლებულ ჟურნალისტებზე. მოგვიანებით უმრავლესობის წევრებმა თქვეს, რომ კერძო ტელევიზიებში მიმდინარე პროცესებზე საუბრისას ამ განცხადებების ადრესატად თავს არ მიიჩნევენ. არ უნდა გქონდეს გაუგებარი მიზეზი დახურული რეიტინგული ток-შოუები. მნიშვნელოვანია, მედიასთან დაკავშირებულ პროცესებში არ არსებობს პოლიტიკური ზეგავლენის ეჭვებიც კი. ვერანაირად ვერ ავიღე პასუხისგებლობას რაღაცა გადაცემის დახურვაზე, რაღაცა კერძო არხზე. ხელისუფლების გავლენის ქვეშ არც ერთი არხი, არც ერთი მედია საშუალება არ უნდა მოექცეს. და ეს არის ძალიან საშიში რამ, თუმცა ასეთ ადგილი არ აქვს, ეს არის მთავარი. ხალუზენაესი სასამართლო რუსთავი ორის საჩივარს განიხილავს მხარეების გარეშე. ეს მესამე და ბოლო ინსტანცია, რომელმაც ტელეკომპანიის ფლობელის ვინაობა უნდა გაარკვიოს. უზენაესი სასამართლოს სამი მოსამართლისგან შემდგარმა კოლეგიამ 10 სექტემბერს დასაშვება ცნო რუსთავი ორის საჩივარი, რომელთაც ტელეკომპანიის საკუთრების შესახებ ქვედა ინსტანციის სასამართლოების გადაწყვეტილება საჩივრდება. თბილისის სააპელაციო სასამართლომ 10 ივნის ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ქიბარ ხალვაში სასარგებლოდ, რომელიც ტელეკომპანია რუსთავი ორის წილების დაბრუნებას ითხოვს, რომელთაც ის დაახლოებით 10 წლის წინ ფლობდა. ტელეკომპანიის ფლობელები აცხადებენ, რომ ხალვაშის განზრახვა ხელისუფლების მიერ არის ნაკარნახები და კრიტიკულად განწყობილი ტელევიზიის გაჩუმებას ისახავს მისთან. და კიდევ ერთი თემა მედიის ირგვლივ რა ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელში. საზოგადოებრივი მაუწყებლის ამჟამინდელი გენერალური დირექტორი გიორგი ბარათაშვილი თანამდებობის დატოვებას აპირებს ხვალის მაუწყებლის ბორდს დაელაპარაკება. დღეში კი კონკურსი გამოცხადდება. 30 დღე განცხადებების შეტანისთვის იქნება გენერალურ დირექტორს სწორედ მაუწყებლის ბორდი ირჩევს, რომელსაც თავის მხრივ აკომპლექტებს 3 წევრს საპარლამენტო უმრავლესობა, 2 წევრს უმრავლესობის მიღმა მყოფი პოლიტიკური ძალები, 2 სახალხო დამცველი, აჭარის უმაღლესი საბჭო. გავრცელებული ინფორმაციით დირექტორობის მსურველთა შორის არის პირველი კოკა ყანდიაშვილი. ის ჩვენი ინფორმაციით შესაძლოა მოიაზრებოდეს ამ თანამდებობაზე, თუ ის გაივლის კონკურსთელ შესარჩევ პროცესს. გოგა ხაინდრავაც დასახელდა ვასილ მაღლაფერიძე, ნინო ზაუტაშვილი. ჩვენ სავარაუდო მსურველებს ტელეფონით დაუკავშირდით. კოკა ყანდიაშვილი ჩამოყალიბების პროცესშია. ვასილ მაღლაფერიძე ამბობს, რომ ჯერ წარმოდგენა არა აქვს, რაზე ვუსვამთ მას შეკითხვას. გოგა ხაინდრავამ კატეგორიულად გამორიცხა ასეთი შესაძლებლობა და ნინო ზაუტაშვილმა ტევეპიროს დაუდასტურა, რომ ის ნამდვილად აპირებს მაუწყებლის დირექტორობისთვის ბრძოლას. ანუ შესაძლებელია, რომ მიიღოთ ეს გადაწყვეტილება? ანუ თქვენ მიიღებთ მონაწილეობას არჩევნებში?
მოგვიანებით კოკა ყანდიაშვილმა უფრო ვრცლად ისაუბრა ჟურნალ ლიბერალისტვის მიცემულ ინტერვიუში. ამ მომენტისთვის გადაწყვეტილი არ მაქვს ვიყო კანდიდატი, მას შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას, რაც პირველი არხის დირექტორობისთვის კონკურსი გამოცხადდება და გავარკვევ რა უნდათ ამ ტელევიზიისგან. თუ სურთ რომ ეს იყოს რომელიმე პარტიის ამ მთავრობის რუპორი, ამაზე არ წავალ, ეს უკვე გამოვიარე, უთხრა ყანდიაშვილმა ლიბერალს. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე გრიგოლ გოგელია ნეტგაზეთთან საუბარში კი ამბობს, რომ არის ტყუილები და ჭორები, რომ ვიღაც კონკრეტულ ადამიანზეა საუბარი, გარწმუნებთ, რომ არა, ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ მითითებებს ვიღებთ, წარმოუდგენელია ეს თემა, ბორდი არის აბსოლუტურად დასრული, დამოუკიდებელი და კარგი ადამიანებისგან დაკომპლექტებული, მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, როგორც იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტერესებისთვის საჭირო. სამეთვალყურეო საბჭოს ხემძღვანელმა უთხრა ნეტგაზეთს შეკითხვის პასუხად და ჩვენ აი ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. პირველი თემა ეს არის რუსთავიორის საქმე და ჩვენი პირველი სტუმარია ზაალ უდუმაშვილი, ამ არხის გენერალური დირექტორის მოადგილე. ზაალ, საღამშვიდობისა, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. პირველი შეკითხვა გვექნება ასეთი: რა გადაწყვეტილების მოლოდინი აქვს ტელეკომპანიას, ხვალს უზენა ეს სასამართლოდან თუ ხვალვე არელოდებით გადაწყვეტილებას, იქნება ეს პროცედურულად როდისთვის იქნება, დაახლოებით თუ ხართ ინფორმირებული რომ მაყურებელსაც უთხრათ? დიდი მადლობა დიანა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ყოველთვის ყურადღების ცენტრში გაქვთ რუსთავიორის საქმე. რაც შეეხება ხვალინდელ პროცესს, თქვენ სწორად აღნიშნეთ, პროცესი მიმდინარეობს ეპიდემიოს მინის გარეშე, რაც იმას ნიშნავს, რომ მხარეები არ იქნებიან წარმოდგენილი პროცესზე და ჩვენ მხოლოდ მივიღებთ გადაწყვეტილებას, გამოცხადებულ გადაწყვეტილებას. როდის იქნება მიღებული გადაწყვეტილება, ესეც არ ვიცით, სასამართლოს არ აქვს ასეთი განსაზღვრულება და ეს შეიძლება ხვალვე იყოს და შეიძლება გაიწეულოს გარკვეულ დროში, თუმცა მე ვარაუდობ, რომ ეს დიდი ხანი არ გაგრძელდება, ალბათ ერთი კვირის განმავლობაში სავარაუდოდ უკვე სასამართლო გამოაცხადებს საბოლოო პოზიციას. რაც შეეხება პროგნოზებს, ძალიან რთულია. ანუ პროგნოზამდე მინდა კითხოთ, ანუ თქვენ გახსნილი გექნებათ სასამართლოს ვებგვერდი და დაელოდებით, როდის დაიდება ინფორმაცია, ანუ ეს იქნება კომუნიკაციის ასეთი ფორმა არსებობს ასეთ შემთხვევაში, ასე გაიგებთ თქვენ ტელევიზიის ბედის შესახებ გადაწყვეტილებას? კი, ზუსტად ანალოგიურად გავიგეთ ჩვენ ტელევიზიის ბედის შესახებ, როდესაც შეტანილი ჰქონდა სარჩელები უზენაეს სასამართლოში და როდესაც დააკმაყოფილა ჩვენი სარჩელები და მიიღო წარმოებაში. ამ მეთოდით გავიგეთ, ვიჯექით ვებგვერდთან და ველოდებოდით და მერე სატელეფონოზე არიც იყო და გაგვაცნეს, წაგვიკითხეს საბოლოო გადაწყვეტილება. ასეთივე იქნება კომუნიკაცია ამ კვირაშიც, უბრალოდ არ იქნება კომუნიკაცია, ვინაიდან ჩვენ უნდა დავალოდოთ გადაწყვეტილებას ინტერნეტის მეშვეობით, შევიტყოთ ეს ყველაფერი. კარგით, პროგნოზებს რა შეეხება, რა ტიპის გადაწყვეტილება ლებას ელოდებით, იმიტომ რომ მომისმენია მოსაზრება, რომ არსებობს დიდი ალბათობა, რომ დაბრუნდეს წინა ინსტანციებში ეს საქმე. ასეთი მოლოდინები არსებობს თუ არა ამ ტელეკომპანიაში? ძალიან რთულია რაიმე პროგნოზის გაკეთება გამომდინარე იქიდან, თუ ჩვენ რა პროცესები გავიარეთ უზენაეს სასამართლოს და რა მეთოდებით გვებრძოდნენ ჩვენ. შესაბამისად, პროგნოზის გაკეთება ძალიან რთულია, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ყველანაირი სამართლებრივი ნორმით ეს გადაწყვეტილება უნდა დაბრუნდეს სააპელაციო სასამართლოში, ჩვენ ბუნებრივია ველოდებით ეს გადაწყვეტილება, რადგანაც ერთ-ერთი საჩივარი ჩვენი სწორედ რომელიც დაკმაყოფილდა და რომელთაც მიიღო უზენაეს სასამართლო, მე საჩივარი გულისხმობდა ის, რომ იყო დაშვებული ხარვეზები, პროცესუალური ხარვეზები განხილვის დროს სააპელაციო ქვედა ინსტანციებში. ანუ ეს სარჩელი მიიღო, ანუ ჩათვალა, ანუ ხარვეზების აღიარება იყო სარჩელის მიღება? დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის აღიარება იმის, რომ პროცესუალური ხარვეზებით მიმდინარეობდა სასამართლო პროცესები. ამიტომ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია უნდა დაბრუნდეს იმ ინსტანციაში, სადაც დაშვებული იქნა ეს პროცესუალური ხარვეზები და გამოსწორდეს. ბუნებრივია, ყველანაირი ლოგიკით აქეთ უნდა წავიდეს. თუმცა მე ძალიან რთულია კიდევ იმეორე პროგნოზის გაკეთება იქიდან გამომდინარე, ჩვენ დღემდე რა პროცესები გავიარეთ. ზაალ, თუ ზალაში დატოვა უზენაესმა სასამართლომ წინა ორი ინსტანციის გადაწყვეტილება, რა გეგმა არსებობს ტელეკომპანიაში? ეს ნიშნავს, რომ ტელეკომპანიას ფლობელი ეცვლება, მისი ფლობელი ხდება კიბერხალვაში 100%-იანი წილის. შემდეგ რა ხდება, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ასეთ ვითარებაში პროცესების განვითარება, შიგნით კოლექტივის გადაწყვეტილება როგორია? თქვენ ხელმძღვანელ ორგანოს წარმოადგენთ პირს ერთ-ერთ ამ ტელევიზიაში და ალბათ იცით, როგორ უნდა იმოქმედოთ ასეთ შემთხვევაში? თუ უზენაეს სასამართლო მიიღო ეს გადაწყვეტილება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ტელევიზია გადაეცემა კიბერხალვას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ
იმ დღიდან, როდესაც ეს გააცხადება, გამოცხადდება, ჩვენ გვექნება ავტორიტარული სახელმწიფო, სადაც ყველა დიდი მედია საშუალება, მე დიდ მედია საშუალებებზე ვაპარაკობ, ერთ სიმღერას იმღერებს და იმღერებს იმ სიმღერას, რომელიც ხელისუფლებას უნდა. თუ არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, მაშინ იქნება საშუალება იმის კიდევ, რომ ამ ქვეყანაში მედია პლურალიზმი არსებობდეს და ჩვენ კიდევ თქვათ, ჩვენი სათქმელი მივაწვდინოთ მაყურებელს, ის სათქმელი, რომელსაც ჩვენ თვით საჭირო და რომელიც განსაზღვრულია ჩვენი სარედაქციო პოლიტიკით. სწორედ ეს არის ახლა დამოკიდებული. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ახლა უზნაეს სასამართლოს, ვინაიდან ის არ განსაზღვრავს კონკრეტულად ტელევიზიის, ერთი კონკრეტული ტელევიზიის მომავალს, ის განსაზღვრავს ამ ქვეყნის მომავალს და ამ ქვეყანაში დემოკრატიის განმავლობას. გასაგებია ზაალ, ჩვენ გამოვიარეთ, რომ ერთხმაში სიმღერის და იმედია ქართულ ტელესიურცეში, დიდ მედიებში ეს დრო არ დაბრუნდება, მაგრამ მაინც კანონთან ურთიერთობაზე გეკითხებით. თუ კანონით გადაეცემა სასამართლოს ბოლო ინსტანციის გადაწყვეტილებით ხალვაშ ტელევიზია, აი რას აპირებთ? ჩვენ არაპირებთ ამ გადაწყვეტილების დამორჩილებას. ჩვენ ბუნებრივია საქართველოსში ამ გადაწყვეტილებას უკვე ვეღარ გაასაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს ბოლო ინსტანცია უზენაეს სასამართლოს, თუმცა ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ შევეგუოთ იმ კანონობას, თუ ასეთი რამე განხორციელებინა და ეს არ არის კანონის განხორციელება, ეს არის ქვეყანაში უკანონობის განხორციელება. რას ვიზავთ და რას მოვიმოქმედებთ? ბუნებრივია ჩვენ გეგმები გვაქვს და მე მხოლოდ ერთს გეტყვით ახლა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ შევეგუოთ ასეთ გადაწყვეტილებას. შემდეგ რა მოხდება, რას ვიზავთ ჩვენ, რას იზავს სამოქალაქო საზოგადოება, რას იზავს საერთაშორისო თანამეგობრობა? სწორედ ეს ხალხი რუსთავი ორის გუმთან ერთად, სწორედ სამოქალაქო საზოგადოება და საერთაშორისო თანამეგობრობა იყო ის ძირითადი მართველი ძალები, რომლებმაც ეს ტელევიზია დღემდე მოიყვანეს და არ მისცეს საშუალება ხელისუფლებას, რომ ტელევიზია წაეღოთ. მე იმედი მაქვს, რომ ისევ აი კონსოლიდაციის გზით, როგორც სამოქალაქო სექტორის, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობის, ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი სიმართლე გავიტანოთ ბოლომდე. ზაალ, გუშინ ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერში ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი საუბრობდა ბატონი მამუკა მდინარაძე და ის ამბობდა შეკითხვა, როდესაც იყო წამყვანის მხრიდან რუსთავი ორთან დაკავშირებით დასმული, რომ თქვენ ხართ მხარე, მაგრამ ჩვენ არ გვინდა სახელისუფლო მედია, რომ სასამართლო დამოუკიდებელია და ის მიიღებს გადაწყვეტილებას და მას უნდა დავემორჩილო და გუნდ შიგნით არავის არ აქვს განწყობა, რომ ვინმეს რამე წავართვათ. მე მესმის განცხადებები, რომელიც მედიაში კეთდება, სამოქალაქო საზოგადოებაში, ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტში, მაგრამ ხელისუფლება არ აღიარებს ამ ვთქვათ, ამ განცხადებებს, მოკლედ არ ცნობს, რომ თითქოს მისი ხელი სადმე ურევია. მაშინ როგორ აპირებთ მის გამოფხიზლებას, ვთქვათ, შეფხიზლებას, ანუ რა მექანიზმებით იმის დამტკიცებას, რომ აქ რაღაც უხილავი ხელია და ეს არ იქნება სასამართლოს, ეს ვთქვათ, სამართლიანი გადაწყვეტილება? იმიტომ რომ სხვა ასეთი კომენტარები კეთდება მათი მხრიდან. თქვენ ალბათ თვალსადენებით ურთმელდის სასამართლო როგორი იყო, თამაზ ურთმელდის და რა გადაწყვეტილებები მიიღო და რა მეთოდებით მიიღო ეს გადაწყვეტილებები. შემდეგ იყო საოპელაციო სასამართლო, სადაც გაუგონარი რამ ხდებოდა, უბრალოდ გაუგონარი. და ამის შემდეგ კიდევ ხელისუფლებას ყოფნის იმის სინდისი და ნამუსი, რომ თქვას, რომ არ ერევიან დამოუკიდებელი სასამართლოს საქმიანობაში. სწორედ დამოუკიდებელი სასამართლოს, დამოუკიდებელი არა, სასამართლო გაწირა ხელისუფლებამ, ბოლომდე გაწირა იმისთვის, რომ რუსთავი ორი ჩაიგდოს ხელში. და ამას აკეთებდა სწორედ თამაზ ურთმელიძის ხელით და იმ სამი მოსამართლის ხელით, რომელიც შემდეგ სააპელაციო სასამართლოს ჯიდა ჩვენ საქმეს. და დღეს ისინი საუბრობენ დამოუკიდებელ სასამართლოზე. ანუ ეს სრულიად შეუსაბამო რაღაცა. რა თქმა უნდა, ხელისუფლება არასოდეს არ აღიარებს. ხომ არ იტყვის ხელისუფლება, რომ დიახ, მე მინდა ამის გაკეთება, მაგრამ სათქმელი და ის საქმეები, რომელსაც ჩვენ ხედავთ, სრულიად განსხვავებული რაღაცა ერთმანეთისგან. ჩვენ ხედავთ მუდმივ ძალადობას, მუდმივ ტერორს, თქვენ წარმოიდგინეთ, წელიწად ნახევარია ტელევიზია მოუწყებლობს ისე, რომ არანაირი შეხება არ აქვს ფინანსურ ინსტიტუტებთან, ბანკებთან. ესეთი რამ სოფლიოში არ არსებობს. არც ერთი ბიზნეს კომპანია არ ოპერირებს ისე, რომ არ ქონდეს მას ურთიერთობა ბანკებთან. ჩვენ დაყადაღებულები ვარ და წარმოიდგინეთ, ამ პირობებშიც კი შევძელით ის, რომ არც ერთი გადაცემა არ გაგუჩერებია, ხელფასები რიგდება დროულად და ასე შემდეგ, მაგრამ რის ხარჯზე გავაკეთეთ, ეს კიდე მეორე საქმეა. ჩვენ იმედი მაქვს, რომ გავაგრძელებთ ისე მუშაობას და რუსთავი ორი აუცილებლად იქნება ისეთი არხი, როგორსაც მიჩვეულია ეს მაყურებელი და იმ სათქმელს მოისმენს, რომელსაც ისმენდა აქამდე. ზაალ, წარმატებებს გისურვებთ, ხვალ თქვენთან ერთად დაველოდებით ჩვენს
თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს უზენაეს სასამართლო და ნამდვილად მე პირადად ყოველთვის ვაშუქებდი პროცესებს ნებისმიერ არხზე, სადაც ვიყავი, რომელიც ეხებოდა მედიას და კონკრეტულად თქვენს ტელევიზიას. დიდი მადლობა ზაალ უდუმაშვილს, ის იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. Da ekhla ra khteba sazogadoebriu mauqebelze, romelsats khval telekompaniis jer kidev mokmedi direktorisa da sametvalqureos sabchos tsevrebis shekhvedris shemdeg akhali archevnebis periodi daudgeba. Kheti Mskhiladze sametvalqureos sabchos tsevri aris chveni stumari. Gamarjoba, zalyan didi madloba rom gvertvebit etershi. Tkven ra informatsia gavt Georgi Baratashvilis gadatsmodilebis shesakheb. გამარჯობა, მადლობთ ჩართვისთვის. გიორგი ბარათაშვილის გადაწყვეტილების შესახებ ისეთი ინფორმაცია მაქვს, როგორც ფართო საზოგადოებას. მეც, როგორც ფართო საზოგადოება, პარასკევს აღამოს შევიტყვე ინტერპრეს ნიუსის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ასე რომ დამატებით ვერაფერს ვერ გეტყვით. ხვალ გვაქვს შეხვედრა, მე ვიცოდი, რომ შევაც ჰქონდა შეხვედრა უბრალოდ ბიუჯეტის საკითხებზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხვალ გიორგი ბარათაშვილი შემოვა ჩვენთან განცხადებით გადადგომის თაობაზე და ჩვენ ერთადერთი, რასაც კანონი გვაძლევს უფლება, არის ის, რომ ცნობად მივიღოთ მისი განცხადება გადადგომის თაობაზე. გაბატონო ქეთი, მე ვიცი, წავიკითხე პროცედურები როგორია, იქნებ მაყურებელს თქვენ აუხსნათ ამის შემდეგ რა პროცედურებს იწყებს სამეთვალყურეო საბჭო, ბორდი ტელევიზიის და ზოგადად ახალი დირექტორის შერჩევის პროცესი, როდის უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ამ ტელევიზიის ბედი ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არ არის კერძო ტელევიზია, ეს არის საზოგადოების ტელევიზია, ყოველ შემთხვევაში ასეთი უნდა იყოს ის და ასეთად არის ის ჩაფიქრებული. ამიტომ მოგვიყევით, როგორი პროცედურები, ეს ვთქვათ, იგეგმება მას შემდეგ, რაც განცხადება შემოვა. კი ბატონო. კი ბატონო, ცხადია, ეს პროცედურები გაწერილია კანონში და ამ პროცედურების მიხედვით ჯამში სულ 50 დღე არის, როდესაც უნდა მოხდეს დირექტორის გადადგომიდან ახალი დირექტორის არჩევა. ეს არის, რომ შემოიტანს განცხადებას დირექტორი, მას შემდეგ საბჭოს ეძლევა 10 დღე, როდესაც და ამ დღეში უნდა გამოაქვეყნოს განცხადება. შემდეგ არის 30-დღიანი ვადა, როდესაც განაცხადები შემოვა კანდიდატებისგან. შემდეგ საბჭოს აქვს 3 დღე, როდესაც მოხდება ამ განაცხადების გადარჩევა, ანუ შედგება ერთგვარი შემოკლებული სია, ეგრეთ წოდებული შორტლისტი, და შემდეგ 7 დღე. ამ 7 დღის განმავლობაში საბჭომ უნდა ჩაატაროს ინტერვიუები ამ გადარჩეულ კანდიდატებთან და შეარჩიოს ახალი დირექტორი. ეს მართალია, ეს პროცედურა ასეა გაწერილი, მაგრამ ეს სულაც აღნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მოხდება დირექტორის შერჩევა. რას გულისხმობ? შეიძლება შეჯერდეთ კანდიდატზე საბჭოს უმრავლესობამ? ხო, ვერ შეჯერდეს. შესაძლებელია, იმიტომ რომ ეს ხომ საბოლოო ჯამში კენჭისყრით უნდა გადაწყვეს, საბჭოს წევრებმა უნდა გადაწყვიტონ კენჭისყრის, და შესაძლებელია ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ მოაგროვოს ხმათა უმრავლესობა. თუმცა მე იმედ ვიტოვებ, რომ ასეთი რამ არ მოხდება და ალბათ განცხადების შემოტანიდან 50 დღის თავზე ვიმედოვნებ, რომ დირექტორ საზოგადოებრივ მაუწყებელს ეყოლება ახალი დირექტორი. გაბატონო ქეთი, თქვენ კითხვის ნიშნები ხომ არ გაგიჩინათ მოულოდნელად სურვილმა ბარათაშვილის, რომ აღარ იყოს ტელევიზიის დირექტორი? ჩვენ გვახსოვს ის, რამდენჯერმე გაათავისუფლეს და ძალიან პრინციპულად იცავდა თავის თავს ამ პოზიციაზე, სასამართლოს გზებით აღიდგინა თავი და ასე შემდეგ. ანუ ისეთი, ისე ვთქვათ, მედგრად რჩებოდა ის ყოველი ასეთი კრიზისის შემდეგ თანამდებობაზე. ეხლა რატომ მოუნდა წასვლა თან ბიუჯეტის დამტკიცების პერიოდი, როგორც ირკვევა? თქვენ გაქვთ თუ არა რაიმე ტიპის კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით? იცით რა, კითხვის ნიშნები ცხადია გაჩნდა, მაგრამ ეხა სპეკულირებას არ დავიწყებ. უბრალოდ ერთადერთი მინდა ვთქვა, რომ ეს იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ჩემთვის, და მეორე ის, რომ ბარათაშვილს ვერაფრით ვერ დავეთანხმები მის გამონათქვამში, რომ ახლა ამის შესაფერისი დროა. სწორედაც რომ არ არის შესაფერისი დრო, იმიტომ რომ წელიწადი იწურება, მომავალი წლის ბიუჯეტია დასამტკიცებელი და გითხარით კიდეც გადაცემის დასაწყისში, რომ ორშაბათს
ჩვენ ქონდა სამუშაო შეხვედრა, სადაც უნდა გვემსჯელა მომავალი წლის ბიუჯეტზე. ასე რომ ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ ეს არის კარგი დრო და ცოტა უპასუხისმგებლო ნაბიჯი იყო. თუმცა ადამიანი ცხადია თავისუფალია, თავისი ბედი განაგოს და გადაწყვიტოს, როგორც უნდა, მაგრამ როდესაც არჩევით თანამდებობაზე 6-წლიანი ვადა აქვს ადამიანს, ალბათ კარგი იქნებოდა ეს ბოლომდე რომ შეესრულებინა. სამწუხაროდ, საზოგადოებრივი მაუწყებლის დაარსების დღიდან, აი მოკლე ისტორიაში, საზოგადოებრივი მაუწყებლის ვერც ერთმა დირექტორმა ჯერჯერობით თავისი უფლებამოსილების ვადა ბოლომდე ვერ ამოწურა. რაც ძალიან ცუდი პრაქტიკაა. რას გაფიქრებინებთ, ეს რომ რაღაც პოლიტიკური განწყობების და პოლიტიკური ამინდის შესაფერისა დაისახება პროცესები საზოგადოებრივ მაუწყებელში? ანუ ის ვერ დისტანცირდა ბოლომდე, ვთქვათ, პოლიტიკისგან იმ დოზით, რომ ის იყოს საზოგადოების ვთქვათ, საზოგადოებრივი არხი და პოლიტიკური ამინდზე დამოკიდებული. დიახ. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად დაგეთანხმებით, ეს არის ცხადია პოლიტიკური ვითარების შედეგი და ალბათ უმწიფრობის შედეგი და ასევე თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის როგორც ინსტიტუტის განვითარებლობის და უმწიფრობის მაგალითი. იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა ჩამართალია, მოკლე ისტორია აქვს, მაგრამ უსათოოდ უნდა განვითარდეს, უნდა ჩამოყალიბდეს მძლავრ დემოკრატიულ ინსტიტუტად, რომელზეც არანაირმა გარე ფაქტორებმა გავლენა არ უნდა მოახდინოს და ასე საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი იქნება ეს თუ მენეჯმენტის სხვა წარმომადგენელი და თავად თანამშრომლებიც პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდონ თავიანთ საქმიანობას და თავიანთ პასუხისმგებლობას. ქალბატონო ქეთი, თქვენ იცნობთ იმ შემადგენლობას, რომელშიც ხართ თქვენ წევრი და რომელმაც უნდა ახალი თავმჯდომარე აირჩიოს. განწყობები, შეხედულებები, პოზიციები სხვადასხვა თემებზე გაფიქრებინებთ, რომ ეს ბორდი შეძლებს ისეთი ხელმძღვანელი პირის არჩევას, რომელიც არ დატოვებს კითხვის ნიშნებს საზოგადოებაში. მე დღეს ვესაუბრე ბორდის ხელმძღვანელს, რომელმაც თქვა, ვიდრე ბარათაშვილის განცხადება არ შემოვა ოფიციალურად, ის ჯერ არისაუბრებს ამის შესახებ, თუმცა სატელეფონოდ მითხრა, რომ ის ყველაფერს ეცდება ამისთვის და ძალიან შეურაცხყოფელია, რაღაც წინასწარი განცხადებები თითქოს იცის მაუწყებელი, ვის შეარჩევს სამეთვალყურეო საბჭო და ასე შემდეგ. მოგეთ, ეს განწყობები, რაც არის დღეს სამეთვალყურეო საბჭოში, გაძლევთ იმეც, რომ იქნება ობიექტური სამართლიანი გადაწყვეტილება ნაკლები კითხვის ნიშნებით. იცით, მე მართალი გითხრათ, რაიმე სერიოზული საფუძველი არ მაქვს იმისა, რომ ეჭვი შევიტანო საბჭოს წევრების, ასე ვთქვათ, მოდი ფრჩხილებში ვთქვათ, არაკეთილ სინდისიერებაში. მე ვფიქრობ, რომ საბჭოს ყველა წევრი მონდომებული და მოწოდებულია, რომ კარგი დირექტორი შეირჩეს, ამ იქნება მონდომებული და მოწოდებული, რომ კარგი დირექტორი შეირჩეს საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და ვფიქრობ, ამისთვის, რა ვიცი, ძალას არ დაიშურებენ, მაგრამ ეს არის ჩემი განწყობა და ჩემი მოსაზრება და ვფიქრობ, რომ თვითონ ეს პროცესიც ისე წარიმართება. ყოველ შემთხვევისათვის იმედი მაქვს, რომ ისე წარიმართება, რომ რაიმე სერიოზულ კითხვის ნიშანს არ დატოვებს საზოგადოებაში. და ქალბატონ ქეთი, ბოლოს შეკითხვა მაქვს. მე ყოველ შემთხვევისათვის ჩემი მხრიდან ვეცდები. ყოველ შეკითხვას ასეთ გასაგებია, თქვენ გაქვთ მზაობა. კოკა ყანდიაშვილი მოიაზრება ერთ-ერთ კანდიდატად. შეგიძლიათ, ეს ვთქვათ, ტექნიკურად აღვადგინოთ კავშირი. კოკა ყანდიაშვილმა დღეს ინტერვიუ მისცა ნეტგაზეთს და ლიბერალს და ამბობს, რომ გადაწყვეტილი არ მაქვს ვიყო კანდიდატი, მაგრამ ვიფიქრებ, მოკლედ, არ უარყოფს, რომ ის ჩაერთვება ამ ბრძოლაში და ამბობს, რომ ამისთვის შევხვდე უნდა ბორდს და გავარკვიო რას სურთ მათ დირექტორისგან და სურთ თუ არა ეს იყოს რომელიმე პარტიის ამთავრობის რუპორი, თუ სურთ ამაზე მე არ წავალ, ეს უკვე გამოვიარეო, თქვა ბატონმა ყანდიაშვილმა. ანუ თქვენ დამატებით დაგჭირდებათ კანდიდატების დარწმუნება იმისთვის, რომ ეს არხი სამთავრობო რუპორად არ სჭირდება პირველ რიგში მის სამეთვალყურეო საბჭოს?
ისიც რა, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ეს იქნება ღია კონკურსი და ამ ღია კონკურსში ყველას, ვინც მოთხოვნებს და აკმაყოფილებს, შეუძლია შემოიტანოს განცხადება. მეორე ცოტა უცნაური განცხადება, წინასწარ შევხვდები ბორდს, ჩვენ ასე ვთქვათ, აპლიკანტობის კანდიდატებს, არა მგონია რომ გადავწყვიტოთ აპლიკანტობის კანდიდატებთან შეხვედრა და მათთან რაღაც ახსნა განმარტებების ჩატარება, რაღაც არასერიოზული განცხადება. და ხა რუპორობაზე ეს მე მგონი მაყურებელმა უნდა განსაჯოს საზოგადო მაუწყებლის გადაცემების მიხედვით და მაყურებელმა უნდა შეაფასოს, არის თუ არა ის რუპორი ხელისუფლების, თუ არ არის. თუ არის და ამაში ვთქვათ გარკვეულ ამის მინიშნებებს ხედავენ, მაშინ საზოგადოებას მოუწოდებ აქტიურად ჩაერთოს საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმეში, გამოხატოს თავისი უკმაყოფილება, იქნება ეს სიტყვიერად, იქნება ეს წერილობით, შეუძლია მოგმართოს ჩვენ ბორდს. ყოველ შემთხვევისათვის ირადად მე ჩემ საკუთარ სახელით შემილია ვთქვა, მე ვცდილობ მაქსიმალურად, რომ ეს ასე არ მოხდეს. გასაგებია. მოკლედ ასეთი შესაძლებლობა წინასწარ თქვენგა რაღაცაში დარწმუნების აპლიკანტებს, მათ შორის კოკა ყანდიაშვილს არ ექნებათ. ასე გავიგე, იმიტომ რომ ასეთ პროცედურას არ ითვალის წინ. არა, ეს ჩემი მოსაზრება, მე სხვა საბჭოს წევრების სახელით ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ცოტა უცნაურია, როდესაც გამოცხადდება კონკურსი, კონკურსში მონაწილეობის მსურველს წინასწარ შევხვდეთ, რომ ის რაღაცაში დავარწმუნოთ. ეს ცოტა მართალი რო გითხრათ, პირველად მესმის ასეთი რამე. გასაგებია. დიდი მადლობა ქეთი მსხილაძე, სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, საზოგადოებრივი მაუწყებლის, იყო ჩვენი სტუმარი. საზოგადოებრივი მაუწყებელს, როგორც ჩანს, ხვალმა შემდეგ, რაც ოფიციალური განცხადებით მიმართავს მას გიორგი ბარათაშვილი, ახალი თავმჯდომარის არჩევის ხანგრძლივი პროცედურა დაეწყება. რეკლამის შემდეგ ჩვენ სხვა სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. ნინო ჯანგირაშვილი და გოგა თევდორაშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები, დაგველოდეთ.